Je lepší to písa, kolege bo mego brebo. Moje pekro sakmot vyšledovaný iniciatíva a rerovansac. Chári hunda da uči rot, da gansova bulic asit mi udget samokavšireo prokuroris upriamu silebas, da am upriamu silebs gahan zilebis. Sakitx, Europol, sa prokuroru da sa policio strukturepši, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს საკითხი. Და ეთყობა ცოტა ბედის ირონიაც არის, როცა ჩვენ აქ ამ დარბაში საუბრობთ ამ საკითხზე. დღეს გავრცელდა კადრები ჩვენი მეგობარი ქვეყნის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის საკანონმდებლო დაწესებულების დარბაზიდან. Vihilet Adenşveli Sapatio stumrebis lojaşi. İknep momis minut ra kolege bu zaliyan ktot. Bodu şıhtı ra. Sapatio lojaşi vihilet Adamiyani Romelis konkretuli umzimesi danaşaulis gamu dara erti ჩადენილი დანაშაულის გამო გადახვეწილია ამ ქვეყნიდან და იძებნება ჩვენი კანონმდებლობით. Ადამიანი, რომელმაც საშინელი კვალი დატოვა საქართველოს უახლეს ისტორიაში, თავის ავაზაკა მეგობრებთან ერთად, რა თქმა უნდა, და ასეთი ბევრი იყო მაშინ, და ახლაც მას ბევრი ყავს გულშემატკივარი, მე დაგახსენებთ. Mis sagmiro sakmes çqalebshi ratkmaunda Zurabadeishvili braldebulia egre tsordebuli Robakidzis sakmeze Teleimedis 2007 tsle 7 noembris da Badri Patarkatsvilis khonebis chamortmevis sakmeze egre tsordebuli tsikhis kadrebis sakmeze ukvebs javdebulia Akuras ghvinis kharkhis chamortmevis sakmeze Telekompania Iberis sakmeze, banki kartuz dakotrebis sakmeze, da qvelaze sazarel sakmeze, romelits Mazdamis xelisuflebas daemarta ertekt qvelaze sazarel sakmeze, Qoba Davitashvilze tavdasxmis sakmeze, romelsats cheetsira kidevats batoni Qobas sitsotsxle. Ai eset adamias chveni megobrebi kolegebi didi pativit igeben Bundestagshi. Რაც არის ჩემი საზრით აბსოლუტურად ტრაგიკული მოვლენა, ის და მისი მაგვარი კრიმინალები, რომ ბოლომდე შეიამხანაგეს ჩვენმა უკრაინელმა კოლეგებმა, ესეც სამწუხარო ფაქტია. ეს არახალია ძველი მოვლენა არის უკვე და ამას ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ შევეგუეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვალი გაუსწორეთ ამ საშინელ სიმართლეს. მაგრამ ადამიანი, რომელმაც სხვებთან ერთად ფაქტიურად ანგარიში გაუსწორა თავის ქვეყანას და თავის ხალხს, საზოგადოებას, და ამით ისიც ამაყობდა როგორც ჩანს და ძალიან ბევრი მისი თანამეინახე, ახლა ასე არის საპატიო სტუმრად მიღებული ჩვენ მეგობარ და სტრატეგიულ მოკავშირე ქვეყნის პარლამენტში, და ამაზე რა თქმა უნდა კარგი იქნება თუ განმარტებებს მოვისმენთ. Ახლა მე ცუს დაუთმობ იმ შეურაცხყოფას, რომელიც ბატონმა რომან გოცირიძე მეგუშინ მომაყენა აქ ამ ტრიბუნიდან, და მისგან განსხვავებით აქ საერთოდ დაუწერელი წესია, მე 15 წელია ამ დარბაზში მუშაობ, თუ რამის თქმა გინდა კოლეგას პირში უნდა უთხრა. ხო და მეც ახლა სარგებლობ ამ შემთხვევით, რომ ბატონო რომან თქვენ აქ განისვენებთ თქვენ სავარძელში. Თქვენგან განსხვავებით, დიახაც მე ემოციური ადამიანი ვარ და არც ჩემ ემოციებს თაკილობ, და ფიქრობ ეს ემოციები იმ ემოციებთან ახლოს მოსატანი არ არის, რაც გადაიტანეს თქვენი ხელისუფლების ხელიდან სასიკვდილოდ განწირულმა ადამიანებმა. Თქვენ მაშინ ეთყობა სიამოვნებიდან, სიამოვნებთ ხელებს იფშვნეთით, იმიტომ რომ როცა ხალხს ქუჩაში ხოცავდნენ, არბევდნენ, იჭერდნენ მამაკაცებს, აუპატიურებდნენ, თქვენ მდუმარე მოწმე იყავით ამ საშინელებებისა და იმ საზარელი მოვლენებისა, რომელიც ქვეყანაში ვითარდებოდა.
შემდეგ თქვენ თქვენმა ბელადმა გიწოდათ კლონი. თქვენ ყოველთვის კლონი იყავით მისი. მიხედავთ იმისა, რომ ასაკობრივ სხვაობა დიდია, მაინც კლონი ხართ და კლონად დარჩებით. მთელი ცხოვრება ლანდათ მიხეილ სააკაშვილის. Mis memorialur muzeumshi zverdaidebt binas veranairat. Tkven tsarmoidget misi sportuli fekhsatsmelis gverdets. Aragak taravtari shansi ro ganisvenos. Tkvenma sulma bobokarma rodisme. Ise ro me kidevert khel geunebit arveridebi artsert moments, artsert nabichs chemsmier gadadgmuls chemchkhovrebashi. Amitom unebrivia esme შეურაცხყოფას რა თქმა უნდა ვერ მომაყენებს, მაგრამ თქვენ კი კარგად წარმოგაჩენთ, როგორი სულ დაბალი ადამიანი ყოფილხართ თქვენ, ჩემო ძვირფასო კოლეგაო და ასევე როგორი ცუდ და ყალბი ყოფილხართ სწორედ ისე და იმ ზომით და იმ ხარისხით, როგორიც თავის დროზე კუპონები ბეჭდეთ, შეასაღეთ უბედურ ქართველ ხალხს, დაღუპეთ, გააცამტვერეთ, გააჩანაგეთ და მაგითიც ამაყობთ მაგ რეფორმებს. ეხაც იღიმით. ეხაც იღიმით, ისევე იღიმით, როგორც აქ იღიმოდნენ თქვენი მეგობრები, ძმაკაცები და დაქალები 2012 წელს, როცა მე ამ ტრიბუნიდან გამოდიოდი. მაშინაც იღიმოდნენ აქ ქალბატონი კალმახელიძე, ბატონი ახალაია და სხვები. და თქვენ ხო შორს არ ხართ იქიდან წასული, არა? აი ეს არის თქვენი პატარა კაცობაც, თქვენი ეგრეთ წოდებული კოლეგიალობაც და დარჩებით საქართველოს ისტორიაში იმათ, რაც ხართ და რასაც წარმოადგენთ ახლა. მადლობა. Алло. Тасквити ситуат уксурд батон Андрей. Малоб, сакете гамсурден. Шендеги твистес регис пир რომ процедура там Тамар Горзаია процедурас. ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ ჩვენ ახლა ვნახეთ წარმოუდგენელი მასშტაბის პროცედურული დარღვევა, რასაც რეაგირება არ გქონია პარლამენტის თავმჯდომარეს. იმიტომ რომ მოხსენებელმა მთელი მოხსენება გამოიყენა იმისათვის, რომ პერსონალური შეურაცხყოფები მიეყენებინა კოლეგისათვის და ამაზე რეაგირებას არ ახდენს, პროცედურულ დარღვევაზე არ ახდენთ ბატონო შალვა თქვენ რეაგირებას. იმიტომ იმ ტრიბუნასთან ადამიანი გამოდის კონკრეტულ კანონპროექტთან სალაპარაკო და ყველაფერზე ილაპარაკა კანონპროექტის გარდა და პირად შეურაცხყოფებზე გადავიდა სამი წუთი ლანძღავდა საკუთარ კოლეგასთან. მე მგონი ამაზე შენიშნოს იმსახურებს. შენიშნა ბატონ გიორგის. ბატონ რომას ეკნება საშუალება გამოვიდეს შემდეგ. კარგით, მეგობრებო, მეოთხე საკითხი მოქალაქეთა საქართველოში მცხოვრებ უცხოელთა რეგისტრაციის პირადობის მოწვევისა და მოქალაქის პასპორტის გაცემის წესის შესახებ კანონმდებლობა პირველი მოსმენით მოხსენებელი ბატონი ანდრი ოხანაშვილი. კოლეგებო, მე როგორც მოხსენებელი, რა თქმა უნდა, ვიზიარებ ბატონი გია ცაგარეიშვილის წარმოთქმულ სიტყვას, ასე რომ მოხსენებას აქვს ეს უპირატესობა და ქალბატონო თამარ, შემიძლია დავეთანხმო ბატონ გიას სრულად, უერთდები მის სიტყვას და ვადასტურებ ყველა იმ სიტყვის მნიშვნელობას, რაც მან აღნიშნა. დიდი მადლობა, რომ თქვენს დამეთანხმეთ თქვენი ტაშით, გვადლობთ. თანმიმდევრულები უნდა იყოთ, ობიექტური უნდა იყოთ, როდესაც ვინმეს აფასებთ და როდესაც ხართ სუბიექტურები, ნუკწინ შემდგომ ობიექტური შეხსენება საკითხების. რაც შეეხება წარმოდგენილ ცვლილებებს, ეს უკავშირდება ბატონო რომან, დამშვიდით ახლა. ცვლილებები შეეხება მოქალაქთა და საქართველოში მცხოვრებ მეგობრებო, თუ შეიძლება უკვე კოლეგებო, უკვე ყურში ჩამესმის სათაური ზოგიერთ ტელევიზიაზე, რომ პარლამენტში ხმაურის ფონზე მიმდინარეობს გაგი, ასე რომ გთხოვთ ხმაური არ იყოს და განვიხილოთ კანონპროექტი. კოლეგებო, კი ბატონო, წარმოდგენილი ცვლილება უკავშირდება საკითხს, რომელიც 2024 წლის 1 მაისამდე გაცემულ პირადობით დამადასტურებელ დოკუმენტში მითითებული დაბადების თარიღის განსხვავებას შეეხება, მისი მფლობელის დაბადების აქტის ჩანაწერში და დაბადების მოწმობაში მითითებული მისი